برار گامو بنات عالم دارا واس دا صاحبي بي واس صاحبي گامو بنات خدتونه ميد زازاس خدتونه خدتونه تاي خميدي شد ميدي كاتش اوف سمامو كا ارگیندا را ისეთი რაღაცა არაფერი არა ბავშვი მომულა რა მაგას თელ ინტერნეტი წეს მაგაზე დედა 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 ბავშვი და ახედა ა როგორი ამიდია მა ზაზა ფრიდათ არ მოგესხავს რა ხეთა ჩასულა ზაზა უი უი ზაზა უი გასახდელია სულ არავშეს არავშეს ა რაო რაო გუტები شو كسرت لي يا ماما ودي جاي خدي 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 بس تيمي اسم يمكن انت ماغان يا ايوه انا عشان نعمل سام الشوكولاتة دي لوجان اه كسرت لي جامو ارتيز باغاناش ინგა ნუ დაახჩი ბაღანა კალო ფერშოლა ყავს ბავშვი მანდა არა თლიან დაბანი ძა თლიან და ძა მოდი დაჩი თუ გინდა დღეს გინდა არა არა ჩასაბამია ჩასაბამი ინგა ზაზა მიხედა შენ იმას მიხედე მიდი წყალს დუში დაუმომასკები ეს და აგიქია ბიჭო ესა ჩაგილორთხია სულ სადანე ბიჭო ეს ეს და ბინძურია არა უნდა ჩავაცხაკაცო ეს არა ეს უთა ბიჭო. აკიდან მე დავიყარე. იქ გამოიჩი. ნელა. ეი დატოვე გადააგდეთ. წაიღე კაცო. არა რითი წავიღო კაცო. დააგიდე პარკში. სულ სულ საძაყრეს მე მეტროში. არა არა კაცო. აი წნაღები დადიან მაინც ხალხი დღეს. არა უნდა ეს ჩასაბანი. ეს საჩავაგდო. ე მან პარკი არ დღეს? ჩაიპარკი არ დღეს მანდა. აგე რა ზაზა მიტაკა აგე რა აგიქნია ბიჭო აგიქნია ა ამის სამადგენში ვარ როგორ საქმეა ვიხარ ა ამის მოულა აი ძლიერზე გულსვა ხენ უგონია ხან და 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 ეკლა ეკლა ცე და აგიქნია ბიჭო აგიქნია მიდი მიხარ ზაზა რა თმე ესა დავდო მაი დადე მაქანი მე გავიყოლე თუ Thank you.